მეტრე ვიდას ბოლო თქვა კვირის განმავლობაში ბოლო ორი კვირის განმავლობაში რო დაფიქსირებული ეს რაც ახავდა რეალურ სიტუაციას ბაზარზე აშკარად შეიმჩნეოდა ეგ პანიკური ელემენტები რაიმე რეალური სერიოზული ქმედებების გარეშე თქვა არ მოხდა რა თქვა ინვესტიციების განაგირების საწევა და ასე შემდეგ და არც რეზერვების გამოყენება არ მოხდა რა და ამ პირობებში ესე იგი თქვა სტაბილიზაცია ფიქრობ ეს ტენდენცია გაგრძელდება